კიდევ ერთი თემა, რომელიც ძალიან მინდა რომ ავახსნათ ჩვენს მაყურებელს, ახება ცხიმს. და როგორც მსმენია, მამაკაცებისთვის ეს არის უფრო დიდი პრობლემა, იმიტომ რომ საუბარი არის მუცლის ცხიმზე და ამბობენ რომ ყველაზე რთული დასაკლებია ეს ცხიმი. ყველა ქართველი მამაკაცი უჩივის. კი, თითქოს ყველა. თითქოს ყველა, ეს კარგი იყო და კონკრეტულად. სინამდვილეში ნამდვილად ძალიან ესთეტიურადაც და ჯანმრთელობისთვისაც ძალიან მავნებელია ეს მუცლის ცხიმი, თუმცა ერთი მითი რომ ის ყველაზე ძნელად ქრება, ნამდვილად მითია, იმიტომ რომ მუცლის ცხიმი საკმაოდ ადვილად ემორჩილება იმ ქმედებებს, რომელსაც მიმართავთ ჩვენი ესე ვთქვათ ჯანმრთელობის და ფიგურის გამოსასწორებლად. ესენია ვარჯიში, ეს არის სწორი კვება და ჯანსაღი ცხოვრების წესი ზოგადად. ეხლა მოდით ერთი ძალიან საინტერესო ექსპერიმენტი უნდა ჩავატაროთ, იმიტომ რომ თვალნათლი ვაჩვენოთ ჩვენს მაყურებელს, რომ მუცლის ცხიმი აბსოლუტურად სტრუქტურულად განსხვავდება იმ სხვა ცხიმისგან, რომელიც შეიძლება დაგროვილი იყოს მაგალითად ხელებში, მკლავებში, ესე ვთქვათ, ნიკაპზე, თეძოებში და ასე შემდეგ. მუცლის ცხიმი არის სრულიად სხვა კონსისტენციის. აი წარმოიდგინეთ, რომ ეს არის მუცლის ცხიმი, მოსინჯა? ეს. ხო, როგორია ეს? აა, ფაფუკი, ხო, შედარებით. აი ესეთი რაღაცნაირი ჟელატინისებრი, ოღონდ რაღაც შლადი თითქოს ფუმფულა. რაღაცით იმას გავს, ცოტა პიურეს მასას. ცუდი შედარება, მაგრამ რომ მიგახვედროთ ეს. ეს რეცი ცხიმია. ეს არის აი სხვა ცხიმი, რომელიც სხვა ორგანოებში გროვდება. მუცლის მიღმა. მუცლის მიღმა. აბა ნახე როგორია. ეს ნამდვილად მკვრივია. აუ მე-19. საკმაოდ მკვრივია. ანუ როგორც თქვენ უკვე ნახეთ, ამას ეტყობა ძალიან კარგად, რომ ეს არის მყარი და მკვრივი კონსისტენციის ცხიმი, ხოლო მუცლის ცხიმი არის ფუმფულა, ფაფუკი, ესეთი ადვილად დასამორჩილებელი მასა. ეხლა წარმოვიდგინოთ, რომ ეს თეთრი მასა და ეს თეთრი მასაც ესენი არიან ვარჯიში, ჯანსაღი ცხოვრების წესი, სწორი კვება და ასე შემდეგ. ესენი. მოდით კიკი აი ზუსტად. აბა რა გავლენას აყარებს? და მოდი მოვაყაროთ. რა გავლენას აყარებს? ახდენს. მოდით ნახოთ რა გავლენას ახდენს ეს ქმედებები მუცლის და ჩვენ სხვა ორგანოებში დაგროვილ ცხიმს. და თვალნათლით ვნახოთ ეს ექსპერიმენტი. ესე იგი, ვარჯიშობთ, თავს ვიკლავთ. ჭამთ მარტო პროტეინებს და ვართ ძალიან ჯანსაღი. მოდი მოвихმაროთ. ჩაზელა. ესე იგი, ამ მასას ჩვენ ბიზინეს შენ ამასობაში ამას შეუდექი. ой, ნახე ეს დარბილდა და სითხეთ იქცევა. კი, ნელა გადნება. ნახეთ. ამ ზემოქმედებების შედეგად, რაც იყო ვარჯიში და სწორი კვება, როგორც ნინო მაგუხსნა, როგორც ხევად და ადვილად გამოსადევნ მასად გადაიქცა. რა თქმა უნდა. მესმეორე ცხიმი რა შვება? საერთოდ ზრა არ არის. არა, ცოტა არის. მაგრამ უფრო ძნელად ვიდრე ის. აი, ის გაწყალდა. ვანცა განახე როგორ არა ზედაპირზე გაწყალდა ცოტათ ეხა ჯანსაღი ცხოვრების წესი და სწორი კვება და ვარჯიში ჩვეულებრივ ცხიმზეც მოკლედ პირველი ბევრად ნაკლებად შესაბამისად უფრო მეტი გაქმედება არის საჭირო ამ ცხიმის დასაშლელად ვიდრე მუცლის ცხიმის ეხა უფრო უკეთესად რომ დაგანახოთ ეს ყველაფერი მოდი ეხა გადმოვიტანოთ ამ ჭურჭლიდან ამ ბედროში ეს ჩვენი ცხიმები გადმოვას ხათ ბიზნა დამეხმარე მოდი დაგეხმარებით მას ბიზნა დაეხმარეთ არა ნახეთ როგორ გადნა მუცლის ცხიმი და გამოგდევნეთ ის ორგანიზმიდან შესაბამისად რა აღარა გვაქვს ღიპი აღარ გვაქვს ასე რომ როგორც ამ მარტივი ექსპერიმენტიდან ნახეთ მუცლის ცხიმი ეს სხვა ცხიმი არის ადვილად დასაკლები მოკლედ შევთანხმდეთ რომ მუცლის ცხიმი ბევრად ადვილად ექვემდებარება ამ ჩამოთვლილ ქმედებებს ხოლო სხვაგან დაგროვილ ცხიმს შედარებით უფრო მეტი ძალისხმევა ჭირდება. ბევრი შრომა ჭირდება მოკლედ. ბევრი შრომა ჭირდება. თუმცა თუ გავითვალისწინებთ რომ მუცელი ყველაზე პრობლემატურ ზონად არის აღიარებული, ეს მითიც დავამსხვრიეთ. ანუ შეუძლია დაიკლო. ერთი ძალიან ცუდი ცვისება აქვს ამას ყოველ როგორც კი შევწყვეთ და ამ ვარჯიშს და სწორკვებას ესე ვთქვათ, ძალიან ადვილად იწყებს უკან დაგროვებას. ამიტომ უნდა ვიყოთ მუდმივ რეჟიმში. რაც შეეხება მუცლის ცხიმის
ფორმის გაქრობას. Რეკომენდაციები არის ძალიან სწორად განსაზღვრული და ზუსტად განსაზღვრული. ეს არის აქტიური სიარული საფასში 30 წუთიდან 1 საათამდე. ესე იგი ეს არის შესანიშნავი, იმიტომ რომ გავაუმჯობესოთ ამ ცხიმის წვა და დავაძალოთ რომ გამოიდევნოს. დილის საუზმე აუცილებლად უნდა შედგებოდეს პროტეინით მდიდარი საკვებისგან. ომლეტი შემიძლია? ომლეტი შეგიძლიათ მიერთოთ შესანიშნავია და პირველი მტერი რა გროვდება მუცელში ცხიმის სახით? ეს არის შაქარი. შაქარი და კიდევ ერთხელ შაქარი. ნახშირწყლები, ეს არის პირველი მტერი ჩვენი ორგანიზმის. რეალურად თუ გვინდა რომ ჩვენ გავაქროთ მუცლის ცხიმი, უნდა შევზღუდოთ მაქსიმალურად ყველანაირი ტკბილეული. ესე იგი, შაქარი, რომელსაც შაქრის სახით ვიღებთ, მაგალითად ჩაიში ვიყრით და ასევე პროდუქტები, ნახშირწყლოვანი პროდუქტები, რომელიც შაქრად გადაიქცევა. თანამედროვე კვლევებით ძალიან მნიშვნელოვანია ნახშირწყლების რაოდენობა შევზღუდოთ ჩვენს რაციონში, როგორც წეღან აღნიშნეთ, იმიტომ რომ ის სწორედ ორგანიზმში ტრანსფორმირდება ცხიმის სახით. ცხიმი თვითონ გარკვეული რაოდენობით და ბალანსირებით ადამიანის ორგანიზმისთვის აუცილებელი წყია. ამიტომ ნახშირწყლებს თუ ჩვენ შევზღუდავთ, აი ეს პრობლემების განვითარება, რომელიც არის მოცლის კონის დაგროვება და ასე და ასე შემდგომ ჭარბი წონა არ გვემუქრება. იმისთვის რომ განახოთ რა ხდება ორგანიზმში, როდესაც შაქარი ხვდება, ამისთვის უნდა გავაკეთოთ ძალიან საინტერესო, მაგრამ ამავე დროს სახიფათო ექსპერიმენტი. ამას ჩვენ დამოუკიდებლად ვერ შევძლებდით. შესაბამისად, ამისთვის ჩვენ მოვიწვიეთ ქიმიკოსი ხათო შერმატინი და ის გააკეთებს ამ ყველაფერს თვალსაჩინოდ. თქვენც წავიდეთ, რომ ძალიან საინტერესო ხდება. გამარჯობა. ბავშვებიდან გიჟდებოდი ესეთ რაღაცებზე. სათანოები გვაქვს, აუცილებლად გავიკეთოთ თუ შეიძლება, რომ უცაფრთხოების მიზნით. გავიკეთოთ. მეც გავიკეთებ სათანოს. შესანიშნავია. ბიძინა, რა ჩაიფიქრეთ? ეს არის ჩვენი მოცელი. ესა? დიახ. აჰა. ჩვენს მოცელში ცოტა ცხიმი. დიახ, და ცოტა ცხიმი ხო, ეხა ესეთი ფორმა აქვს. ჩვენს მოცელში მოხვდება და ბევრი შაქარი და ჭარბად შაქარი და ხანგრძლივად. აი რა მოხდება ამ დროს, ეხა ჩვენ ახავთ ამას ყველაფერს თვალნათლებ. მაშასე. ესე ვითარდება ქონი და გროვდება ჩვენს მოცელში, როცა ვიღებთ დიდი რაოდენობით შაქარს. შაქარი მიდის ჩვენს მოცელში. მოცელში. ვაიმე, როგორ ივსება. ვაიმე. რასაც შინელი სანახავია, მაგრამ როგორი თვალსაჩინოა და შთამბეჭდავი. ეს არის ჩვენი ეს რომ უცელში ჩვენი ცუდის აქციელის შედეგი, რომელიც არის მოვიხმართ, აი ესე პროპორციულად იზრდება, ესე ფუბდება ჩვენი მუცელი და მუცლის ქონი. Და ჩერდება არასდროს? არ შეჩერდება, თუ შაქრის ჭამას არ შეჭყოთ. სანამ შაქრს იღებ, აი ესე ფუბდება. კარგი, მაგრამ ხო არსებობს რაღაცა, რაც ამ ყველაფერს დათრგუნავს, სადაც ჩვენ ვილაპარაკეთ. აი ზუსტად ეს ქვიშა არის ეხა ჯანსაღი ცხოვრების წესი და ვარჯიში. ამიტომ თუ ჩვენ ამას აი ჯანსაღი ცხოვრების წესი. ხედავ როგორ დათრგუნეთ? აი ესე იგი, ჯანსაღი ცხოვრების წესი და ნაკლები შაქარი, აი ესე დაადნობს ჩვენს მუცელში ცხიმს. აუცილებლად. აუ, ერთმეც დავაყრი რა. მოდი აქ. ნაკლები იქნება დიაბეტის, ნევის, ინფარქტის და ასე შემდეგ. აი, ასე კიდათ თქვენ. მოკლედ, ცხიმები გავაქრეთ. ხათო, ძალიან დიდი მადლობა, რომ გვაჩვენეთ ასე თვალსაჩინოდ. ჩემთვის რამდენადაც არის ცნობილი, არსებობს გარკვეული სერიოზული ქირურგიული მანიპულაციები ლიპოსაქციის სახით, მაგალითად, რომლის დროსაც ხდება მუცლიდან თუ სხეულის სხვა ზონებიდან ცხიმის ამოტუმვა და ამოღება, მაგრამ ვისაც თქვათ არ სურს ასეთ სერიოზული ნაბიჯის გადადგმა, თანამედროვე კოსმეტიკური მანიპულაციები იძლევა საშუალებას, რომ სულ სხვა მეთოდებით დავემშვიდოთ დაბოთ ჩვენს ხიმს და ამ მეთოდებს ჩვენ ვიდეოში ვნახავთ. დაახლოებით 12 წელია, რაც მაწუხებს ჭარბი წოდა. გამარჯობა, თინდიბაზე ვარ. გამარჯობა, მოგზანდით გელოდებიან. ჩემი მიზანი გახთა, რომ აუცილებლად უნდა დამეკლო. გავიგე, რომ არსებობდა პროცედურა, რომელსაც ერქვა ინდიბა თერაპია. და მივმართე კუზანოვის კლინიკას. აბა რა გაწუხებთ? აი ეს არის ჩემი პრობლემა, ჭარბცხიმიანობა. ყველაფერს აღარავდებთ. ეს არის თანამედროვე დეკარ თერაპია და არის სრულად უსაფრთხო, არანაირი ტკივილი და დისკომფორტი არ იქნება აი ამ პრობლემაში, სადაც გაქვთ და გაქროს წესით სულ მალე.
ეს არის ელექტროდი, რომელიც მუშაობს ელექტრომაგნიტური ტალღებით 448 კილოჰერცის სიხშირით და ამის ყველაფრის მეშვეობით ცხიმოვანი ქსოვილები გავყვება. იმუნური პროცედურა არ არის, არ დისკომფორტს არ იგრძნობთ. ყველაზე კარგი ის არის, რომ დღევანდელ დღესვე ამ პროცედურის დასრულებისთანავე შეამჩნევთ ეფექტს. ძალიან გამიხარდა. ჩემი მუცლის გარშემოწერილობა საგრძნობლად შემცირდა. უი რა კარგია, 500 გრამიც დაგვიფლია, დიოცა. ჩემი